სამართლიანი, სამართლებრივი გადაწყვეტილება. მე მინდა აღნიშნო ეხლა და მიუმართო სამართლო განაჩენის ავტორს, ლაშა ჩხიკვაძეს, მიულოცო მას ქურდულ სამყაროსთან გაერთიანება. როდესაც ადამიანს მოსამართლეს აქ სულთა წარსული, არა აქ ნამუშევარი შევარდნაძის დროს, საგადასახადოში სხვადასხვა კორუმპირებულ სტრუქტურებში მასზე ზეწოლა, არჭრის და ამ ადამიანზე რთულია განახორციელო რაიმე სახის ზემოქმედება. ეს დადასტურდა, იმიტომ რომ ყველა მოსამართლემ, რომელიც იყო დანიშნული იმ პერიოდში, როდესაც უკვე კორუფცია იყო დამარცხებული, გამოიტანა კანონიერ და სწორი გადაწყვეტილება, ვისაც ნამუშევარი ჰქონდა შევარდნაძის დროის საგადასახადო სისტემაში. ჩემი აზრით, სწორედ ამით დაშანტაჟებულმა გამოიტანა ის გადაწყვეტილება, რაც ვიხილეთ რამოდენიმე დღის წინ. პრაქტიკულად არაფრის თქმა არ შემიძლია, სანამ არ ვნახავ სასამართლოს განაჩენს, უნდა ვნახო პირველ რიგში მისი დასაბუთებულობა და შემდგომ გადავწყვეტა უკვე რას მოვიმოქმედებ. ამ შემთხვევაში გულისხმობ, რა თქმა უნდა, განაჩენის სააპელაციო წესით გასაჩივრების საკითხს. და თუ ახლა თქვენ კონკრეტულად განინტერესებთ ჩემი პოზიცია აღნიშნულ საქმესთან მიმართებაში, აი მე როგორც სახელმწიფო ბრანდებელს მიმაჩნია, რომ საქმეში არსებობს საკმარისი მეტი მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებენ ბრალდებულების მიერ ზემოაღნიშნული დანაშაულებრივი ქმედების ჩატარებას. მოსამართლე დავით მგელიაშვილმა მიიჩნია, რომ არ არსებობდა ბრალდებულთა დამნაშავე ცნობისათვის საჭირო ერთმანეთთან შეთანხმებული აშკარა და დამაჯერებელი მტკიცებულებათა ერთობლიობა. ბრალდების მხარემ ვერ წარმოადგინა გონივრულ ეჩვნიღმა არსებული შეთანხმებული მტკიცებულებათა ერთობლიობა ბაჩანა ახალაიას, მამკა აბაშიძის, დავით ჯუბინიძის, ალექსი დავითაშვილის, ვლადიმერ ზანგიევას, დავით გიორგაშვილის, რობერტ სუთიძისა და დავით ბეკუას დამნაშავე ცნობისა და მათ მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანისათვის.